ტრენინგი ჩვენ გადავწყვეტეთ აკადემიურმა საბჭომ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. ტრენინგი ჩავიტარდება მედიცინის ფაკულტეტის მეხუთე და მეექვსე კურსის სტუდენტებს, აბსოლუტურად ყველას, მათ შორის მათაც, ვინც უკვე დასაქმებულია. Და ჩავიტარდება ჯანდაცვის ორგანიზაციის მეოთხე კურსის სტუდენტებს, ეს დამამთავრებელი კურსი ამ ფაკულტეტზე. ტრენინგისათვის შედგენილია სპეციალური სილაბუსი, რომელიც არის სამდღიანი და დაახლოებით ჩვენ დიდი რაოდენობის სტუდენტები ყავს მოიხსენებათ, აი ეს მოიცავს დაახლოებით 1000-ზე მეტ სტუდენტს, ამიტომ იქნება სამდღიანი ციკლები 100-ის სტუდენტისათვის და ის გაგრძელდება მანამდე, სანამ ყველა გაივლის ამ გადამზადებას. რა იქნება ახლა ამ სილაბუსში? სილაბუსში არის შედგენილი ჩვენი პროფესორების მიერ, არის იქ იმუნოლოგიის საკითხები, შედგენილია და არის, რა თქმა უნდა, შინაგანისნეულების სპეციალისტების მიერ და არის ავადმყოფის მართვის საკითხები დისტანციურად. საოჯახო მედიცინის პროფესორები მონაწილეობდნენ მის შედგენაში აგრეთვე და, რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგი. მოვისმინე მინისტრის განცხადება, ასევე სამედიცინო უნივერსიტეტმა გააკეთა სარეგისტრაციო ბლანკი. ამ ბლანკზე დარეგისტრირების შემდეგ დღეს უკვე დაიწყო გადამზადება, სამდღიანი გადამზადება. Da ეს გადამზადების შემდეგ უკვე ჩვენ ჩავერთობთ სხვადასხვა მიმართულებით, ეს იქნება call center, იქნება COVID საწარმოები თუ იქნება კლინიკები და მაქსიმალურად შევესწრებით, რომ ჩვენი როგორც სტუდენტის მოვალეობა შევასრულოთ და დავეხმაროთ ქვეყანას ასეთ ეპიდ სიტუაციის დროს.